საგარეო საქმეთა სამინისტროს, ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის ორგანიზებით და ამერიკის შეერთებული შტატების დაფინანსებით ეთნიკური უმცირესობებით მჭიდროდ დასახლებული სამცხე-ჯავახეთისა და კახეთის რეგიონების სტუდენტებთან თბილისში სასწავლო ვიზიტის მეორე დღე საქართველოში ნატოს სამეკავშირეო ოფისში ვიზიტით დაიწყო. სემინარის მონაწილეებს ნატოს სამეკავშირეო ოფისის ხელმძღვანელმა ალექსანდრე ვინიკოვმა საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის მნიშვნელობა, ნატო საქართველოს თანამშრომლობის დინამიკა და სამომავლო პერსპექტივები გააცნო. გარდა ამისა, ყურადღება გამახვილდა ნატო საქართველოს შორის მრავალწლიან პარტნიორობაზე, ინტეგრაციის ინსტრუმენტებზე, ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების მეხუთე მუხლის მნიშვნელობასა და ბუქარესტის სამიტზე მიღებულ გადაწყვეტილებაზე. Ethnicuri umcirasobebit mcidrot dasakhlebuli samtskhe javakhetisa da kakhetis regionis studentebis sastavlo vizitis pargleshi NATO samekavshireo ofisis khelmtskhonels Aleksandra Vinikov shekhvden. Shekhvadraze sakartvelos evroatlantikuri integratsiis mishvnoloba NATO sakartvelos tanamshomlobis dinamika da samomavlo perspektivebi ganikhiles. Garda amisa quratgeba gamakhvelda NATO sakartvelos shoris mravaltslian partnerobaze integratsiis instrumentebze. ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების მეხუთე მუხლის მნიშვნელობასა და ბუქარესტის სამიტზე მიღებულ გადაწყვეტილებებზე. ორთხიანი კულტურულ საგანმანათლებლო სემინარების ციკლი ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ დაფინანსებული პროექტის, საზოგადოების ინფორმირებულობისა და მედეგობის გაზრდა ფარგლებში ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის ორგანიზებით და შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატთან თანამშრომლობით განხორციელდა. And I'm very happy to welcome another group of students from ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მასპინძლობთ სტუდენტების ახალ ჯგუფს საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან ნატოს სამეკავშირეო ოფისში. ველოდები მათთან დისკუსიის გამართვას ნატო საქართველოს ურთიერთობებზე, ჩვენს მუშაობაზე, პოლიტიკურ და პრაქტიკულ დახმარებაზე, რასაც ნატო საქართველოს აწუდის და აგრძელებს ამ დახმარებას, რათა დარწმუნდეს, რომ საქართველო უფრო შეძლებს უზრუნველყოს საკუთარი უსაფრთხოება და ასევე მხარი დაუჭიროს საქართველოს ინტეგრაციას და ნატოში გაწევრიანების საბოლოო გზას. ნატოს და ევროკავშირის საინფორმაციო ცენტრის ორგანიზებით საქართველოს ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს ჰქონდა შესაძლებლობა, რომ შევხვედროდით როგორც ცენტრის წარმომადგენლებს, ასევე სხვადასხვა სამინისტროების და ევროკავშირის და ნატოს ოფისის წარმომადგენლებს და მსგავსი შეხვედრები ძალიან მნიშვნელოვანია, რათა ჰქონდეს შესაძლებლობა, რომ გააზრებული მხარდაჭერა გამოუცხადოთ საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესს და წინააღმდეგობა გაუწიოთ ანტიდასავლურ პროპაგანდას, რომელიც დღემდე რეალობაში საკმაოდ აქტიურია საქართველოში. მოხარული ვარ, რომ ხორციელდება მსგავსი ღონისძიებები, სტუდენტებს შესაძლებლობა აქვს ჩაერთონ და უკეთ გაეცნონ, თუ რა არის ნატო, ევროკავშირი. ეს მათ აძლევს საშუალებას უფრო მეტად განვითარდნენ, უფრო მეტად აქტიურები იყვნენ და აი, უფრო ნათელი მომავალი ჰქონდეთ, რადგან ანუ განათლება არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ჩვენი ნათელი მომავლისთვის.